გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენს ბლოგს ლოგიკური გაგრძელება მოყვა. დავიწყეთ ყურძნის დაწურვა. განვაიტანეთ საწური. საბა მოვიდა. ბარბარეც. მეც, მამაც, დედაც. აქ რაღაცეებს აკეთებენ. და რამდენი ყურძნია? რამდენს წურავენ? დედა, დედა, რამდენია? მწვანე დავლიეთ. ისევ წურავენ. აქ დავი გვარობს. ყველა დედას საქმური სულ ძილი უყვარს. სულ წვია. აქ მამუკა ყურძენს ასხამს ბალონში. უი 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 უი. ბარაქა ბარაქა. ოჰ, რა კაია, უი უი უი, გედირევით. როგორ იჭყლინდება ყურძენი? თან რამადენია? შეხედე. უკვე გვეძინება სახლში გაგუშვთ. დაგვარა კაცო მირზამო. კარგად, კარგად, პაკა.